Так. Ესე იგი, ყველას კაი გამარჯობა, კაი როგორ ახართ. Туда და сюда. Эхла. Висац აქვს ინტერესი და ვიცი რომ FIFA-შნიკების состаვი დავახლოვდი ამ ბოლო დროს, ესე ვთქვათ. Да ძალიან დიდი ზეწოლას განვიცდი მათი მხრიდან. Მაგრამ ასე ვთქვათ, ახოთნა ვერიო რა, იმიტომ რომ იგროკი ხალხია და ტკვილა არიბაზებს. Моглет ესეთი იდეა მაქვს, რომ ჩვენმა FIFA-ს ასე ვთქვათ, პალეშიკებმა გააკეთონ აბზორები ყველამ თუ შეუძლია, ну, ვისაც შეუძლია და ვისაც არა და ვანახონ რა არის ეს FIFA ბოლოს და ბოლოს. ხა ჩემ თავზე შემჩნეული მაქვს, რომ არ მითამაშე ხა ეს FIFA და ტყილა ვატრაკებ მამეთეს, წიგნი რო არ წაუკითხიათ და როტის გამენციქს შეიძლება ეგრე გამომივიდეს. ამიტომ ეხლა პატარა კურსი როგორ გავაკეთოთ აბზორი. Моглет, эх, ამ შემთხვევაში ვიცი რომ ნიკა საინტერესებდა ამის გაკეთებით, ახლა უფრო ნიკა სპონჩი ვაკეთებ, ან ნუ სხვასაც თუ დაგაინტერესებთ. Поэтому თანხავთ როგორ გავაკეთე. ვიცი რომ ნიკას აქვს კაი კარტა, ანუ ყველა 600 სერიის კარტების ზევით კარტებს NVD-ებს აქვს პროგრამა, რომელსაც ქვია Shadow Play. აი ეს პროგრამა უნდა ნახოთ. აი აქ. Это აკი არა, აი GeForce Experience. ეგეთი როჟა არის, გახსნით. შეხვალთ აი აქ, აქ არის ოფციები. აქედან ირთვება, იწება, ნუ ხა რო გავაჭირო, გამოთიშოს, გამოიქიშება. აქ როგორც გითხარით, ძალიან საკაიფო ფუნქციები. ეხლა რო იწერ, მე მგონი ამ მომენტში ვერ შევდივარ ამის რო გაჩვენოთ, მაგრამ აქ ყველაფერი ხარისხი, აქ მიკროფონი იყოს ჩართული, სისტემური ხმები იყოს თუ არ იყოს იმაზე არის. აქ არის ხარისხი. როგორი იყოს, მე ხა მაქსიმუმზე მაქვს დაყენებული. ეს არის კიდე ძალიან მაგარი ფუნქცია, ანუ რას ეკეთებს? ყოველთვის იწერს პასტაიანად იმ დროს, რასაც მიუთითებ აქ. და თქვა თუ რაღაცა და ინახავს პასტაიანად. რაღაცა შორტკატს დააჭერ და იმ ნაწილს ბოლოს 30 წუთს რაც გინდა, გადაგიქცევს ფაილად, მედია ფაილად და შეგინახავს რა, კაროჩ. აკრედება ეს მოდები, ну, მათ შორის აქ რა თქმა უნდა სტრიმინგიც რა. онлайн стриминги, მაგრამ ну რაღაცა ჯაგური ვერ გატეხა რა კარჩი. Моглет. აი ნიკა შეხედე რა, ეს ყველაფერი ჩართული გაქვს თავარია. უნდა გააქტიურებული გქონდეს. ეხა ამ შემთხვევაში ну აქ სად უნდა იყოს? ხო, აქ ანუ ერთი გაჩვენებს FPS რამდენია მომენტში, მეორე გაჩვენებს რა სიტუაციაში არის. თვითონ ეს პროგრამა, ну, იწეს არ იწეს და ასე შემდეგ. და კიდე აქ კამერა ქვევით სადაც დააყენო, შეჩანდა მე არ ამა კამერა არ მევასება ეს თმეჯი და ну, ვისაც გევასებათ, შეგიძლიათ ესეც გააკეთოთ. აგერ არის შორტკატები. მომწონს რომ Alt-ებით არის, Alt F9, Alt-ის და ნახე როგორ რაღაცება. Save Shadow Recording Lessons, ანუ ამას რა დავაჭერ, იმას რასაც იწერს, ფაილად შემინახავს. Ну, ეს გასაგებია, ხო? ჩართვა, გამორთო ესეთი მანუალ ხელით რა ჩაწერა. ხა მე ეგრე ვაკეთებ მაგალითად. ეს ანუ აქ დააყენებ ყოველს, მაგრამ ნუ უბრალოდ ხედავთ რა საშუალებებია. ამას შეუძლია ბროდკასტინგი, სტრიმინგის ჩართვა, ეს პაუზა, ეს კამერა, ეს თუ გინდა რომ მიკროფონით დააჭირო და ფუშტუ ტოქის ფუჭ მარტო იმ დროს იბაზრო, როცა მარჩე დაჭერილი გაქვს და ასე შემდეგ. ხო, ამასაც გათიშო, გამოთიშო. საერთო ჯამში ეგ არის. ახლა რას ვაკეთებთ? აი მაგალითად მე ვარ ნიკა მაგალითად და მინდა გაჩვენო FIFA-ს მოყვარულებს და უმტკიცე რომ ეს ჯობია. რას გავაკეთებ ამისთვის? ავიღებ ჩემ ჯოისტიკს. ეს ყველაფერი მიდის ონლაინ რეჟიმში. ამას მივიწკავ, გავუშვებ PS. უნდა ვივარაუდოთ რომ თქვენ ყველაფერს ამას ხედავთ ჩემი აზრით. შეიძლება ძალიან გატეხავს ახლა თუ ტყილა უბაზრო, მაგრამ მე მგონი რომ ხედავთ. ესე იგი ეს ირთვება ამასობაში. პრინციპი რაც არის, ესე ვთქვათ, ხატრული ღირებულება რაც შეიძლება ქონდეს იმაზე ერთი ორი სიტყვით იმას ვიტყვი, რომ ჩვენთვის ყველასთვის საინტერესო კონკრეტულად შე რას ფიქრობ ამაზე და უნდა იბაზრო რაც მოგივა თავში რა იმ წუთში ხოდზე. ნუ ახლა წარმოგიდგენ უხსნი რა კაცი აჩვენებ რაღაცას ესე.
აი მე სწორჩემდე ეს არის FIFA. ძალიან მაგარი თამაშია. PES ჯობია, ადრე კი ჯობდა PES, მაგრამ ეხა FIFA ჯობია. რაღაცებს ეგეთებს იბაზრებ, კაროჩე. Ну, უკვე იწერს всё, ჩაწერის პროცესში ხარ. Ну, მაგალითად ეხა რაღაც პატარა რაღაცას გავაკეთებ და მე სადინახება და თუდასუდა ჩემი პაროლი არ დაიმახსოვროთ. ეს მაინც რა არ გააბაზროთ თუ ვიცი, რამდენი ხალხი ყურებს თემ სოფლიო ხარ ჩემი მას და კაროჩე, აი ეს ჩაირთვება ჩვენი ჯიგარი, რამდენი ხანი ირთვება FIFA, ეს რამდენი ხანი ირთვება სხვათა შორის, მაინტერესებს. Ну, ავიღე მაგალითად რაღაცა, თუდასუდა რაღაცები გავაკეთე, მოკლედ ვითამაშე, აი რამე, მოკლედ ხა მართლა ხوار ვითამაშე. Да, დავამთავრე ხა ეს თამაში. Кауტიშე, და ხა სად არის ეს ჩემი ჩანაწერი, ხო, ხომ ვიპოვო. აი აქ მე გადავიტანე იმაზე სხვა დისკები მეური მაქვს მე რა მერსება და ერთ დისკზე ვინახავ. მაგრამ აქ მაქვს ეგეთი პაპკა შედოფლე არაცეზე და აქ არის რაც კი გავაკეთე ხა. აი ხა ამ შემთხვევაში აქ აი ეს რა დროა ну შეიძლება სხვა არის მაგრამ საუბრობთ ეს აი აქ იქნება ეს ამას მე ატვირთავ თუდასუდა და ჭახი და ჭუხი всё ამას რომ მორჩები დავაჭერ აგერ alt f რა იყო 9 და დასეივდება თავში და აი ვაჭერ და გაჩვენებ მე ნახეთ alt